Projekty ჩვენი ჯარი გრძელდება. Სამხედრო მოსამსახურები ამჯერად კასპის რაიონის სოფელ ლამისყანას საჯარო სკოლას ესტუმრნენ, სადაც საქართველოს თავდაცვის ძალების შესახებ გაცნობითი სახის პრეზენტაცია წარადგინეს. Პირველი ქვეითი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურებმა სკოლის მოსწავლეებს საქართველოს სამხედრო ისტორიის, ჯარისკაცის პროფესიის არსის, თავდაცვის ძალების პრიორიტეტებისა და მიზნების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. Თაობა აი ამ პრეზენტაციიდან გამომდინარე ძალიან ბევრ ცოდნას იღებს იმ მხრივ, რომ ესე რომ ვთქვათ, ეცნობა წარმოადგენა თავდაცვის ძალების შესახებ და ძალიან ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიიღებს თავდაცვის ძალებში თუნდაც კონტრაქტზე და სავალდებულ სამსახურში მონაწილეობას და ეს არის ჩვენი პირველი ბედნიერება და ჩვენი პირველი მიზანი. ძალიან ბევრი გამოცდილება მივიღე და ჩემი სურვილი იყო, რომ წავსულიყავი ჯარში და ეხლა უფრო გამიღრმავდა ეს სურვილი და ეხლა უფრო მაქვს სურვილი, რომ მივიღო ამ ბევრ პროექტში მონაწილეობა, როგორ მონაწილეობას იღებენ თვითონ ჩვენი ჯარისკაცები და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ მეც მივიღო მონაწილეობა ჩემი ქვეყნის დაცვაში. მნიშვნელოვანი და საჭირო პრეზენტაცია იყო ნამდვილად, დროულიც. იმიტომ რომ ჩვენთან შექმნილი პოლიტიკური ვითარება ნამდვილად მოითხოვს ფიზიკურად, იდეოლოგიურად მომზადებული ჯარისკაცების არსებობას ქვეყანაში. ამაში ნამდვილად ნატო გვეხმარება და ჩვენც უნდა ვისწრაფოდეთ იმისკენ, რომ შევეფერებოდეთ იმ სტანდარტებს, რომელსაც ნატო მოითხოვს.